ხოლო რამდენიმე დღეა მსოფლიოს ყურადღება ისრაელისკენ არის მიმართული, მოვლენები სწრაფად ვითარდებოდა ქრონოლოგიურად მიუყვეთ. მათ რეგიონში 4 საჰაერო სივრცე ქვეყნისა დახურული იყო, იორდანია, მერაკმა, ლიბანმა და ისრაელმა საჰაერო სივრცე დროებით დახურეს, თუმცა ისინი უკვე ამჟამად გახსნილია. ამის მიზეზი ირანის მიერ ისრაელის მიმართულებით ასობით დრონის გაშვება გახდა. Flight Radar 24-მა გამოქვეყნა ფოტო, სადაც ჩანს, თუ როგორ გამოიყურებოდა რეგიონში საჰაერო სივრცე. ცნობისთვის ირანმა ისრაელისკენ 300 მეტი დრონი და რაკეტა გაუშვა, რომელთა 99%-ის გაუნებელყოფა ისრაელმა მოახერხა. ჩვენ გავანადგურეთ, მოვიგერიეთ, ერთად გავიმარჯვებ, დაწერა ისრაელის პრემიერმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ სოციალურ ქსელში. მანამდე კი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენს ესაუბრა. ბაიდენმა ირანის ქმედება დაგმო და განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიც დაეხმარა ისრაელს თავდასხმის მოგერიებაში. ისრაელის თავდაცვის მინისტრის თქმით, ჯერ ყველაფერი არ დასრულებულა, ყველა სცენარისთვის უნდა ვიყოთ მზად. ირანის ქმედების გამო გაეროს უშვებების საბჭო საგანგებოს ხდომაც გაიმართა. ცნობისთვის, ირანის ლიდერმა თავდასხმამდე ისრაელის სირიის დედაქალაქ დამასკოში 1 აპრილს ირანის საკონსულოზე თავდასხმაში დაადანაშაულა, რასაც თავად ირანზე თავდასხმა უწოდა. ეშმაკის რეჟიმი უნდა დაისაჯოს და დაისჯება კიდეც, განაცხადა აითოლა ალი ხამეინი. აღსანიშნია, რომ დამასკოს თავდასხმაში მონაწილეობა ისრაელს ოფიციალურად არ დაუდასტურებია. ისრაელი სამხედრო ოპერაციას დასრულებულად ჯერ არაცხადებს. ქვეყნის თავდაცვის მინისტრი მზაობას ყველა სცენარისთვის ადასტურებს. ირანმა ისრაელზე თავდასხმა დაიწყო. 300-ზე მეტი სხვადასხვა სახის იარაღი გამოიყენეს. საფრთხის 99% აღკვეთილია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული მიღწევა. ირანის მიერ გაშვებული იყო დაახლოებით 170 უპილოტო საფრენი აპარატი, რომელთაგანაც არცერთს არ გადმოუკვეთავს ისრაელის საზღვარი. ათეულობით მათგანი კი შეჩერდა ისრაელის საჰაერო ძალების მებრძოლების, ჩვენი საჰაერო თავდაცვის სისტემების, ასევე ჩვენი პარტნიორების საჰაერო თავდაცვის სისტემებისა და თვითმფრინავების გამოყენებით. ირანის მიერ გაშვებული 30-ზე მეტი საკრუიზო რაკეტიდან ვერც ერთმა ვერ მიაღწია მიზანს. 120-ზე მეტი ბალისტიკური რაკეტიდან მხოლოდ რამდენიმე შეაღწია ისრაელის ტერიტორიაზე. დარტყმა იყო ნევატიმის საჰაერო ძალების ბაზაზე, რამაც მხოლოდ მცირე ზიანი მიაყენა ინფრასტრუქტურას. როგორც ხედავთ, ბაზა ფუნქციონირებს და აგრძელებს დავალებების შესრულებას, აცხადებს ისრაელის თავდაცვის ძალების პრესპიკერი დანიელ ჰაგარი. ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ ამბობს, რომ ისრაელი ირანის პირდაპირ შეტევებისთვის მზად არის. პრემიერის განცხადებით, ქვეყნის მთავარი პრინციპი არის, ვინც ზიანს მიაყენებს ისრაელს, ისრაელიც შესაბამისად უპასუხებს. განცხადებები გაკეთდა ირანის მხრიდანაც. ირანის ინტერესების წინააღმდეგ ნებისმიერ ახალ აგრესიას უფრო მძიმე და სავალალო პასუხი მოჰყვება. CNN-ის ინფორმაციით, ამის თაობაზე ირანის პრეზიდენტმა ებრაჰიმ რაისიმ განაცხადა. მანამდე მსგავსი კომენტარი ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმაც გააკეთა. მისი თქმით, ირანის ისლამური რესპუბლიკა არაპირებს თავდაცვითი ოპერაციების გაგრძელებას, მაგრამ უკოყმანოდ დაიცავს თავს ნებისმიერი ახალი აგრესიისგან. ირანის ისლამური რევოლუციის გვარდიის კორპუსის ხელმძღვანელმა ასევე გააფრთხილა ისრაელი, რომ ირანი პირდაპირ უპასუხებს, როცა ისრაელი თავს დაესხმება მის ინტერესებს, აქტივებს ან ხალხს. ირანში ასევე განაცხადეს, რომ ისრაელის წინააღმდეგ ოპერაცია დასრულებულია. ეს განცხადება ირანის შეერაღებული ძალების გენშტაბის ხელმძღვანელმა მოჰამედ ბაგერიმ გააკეთა. ჩვენი თვალსაზრისით ოპერაცია დასრულებულია, მაგრამ შეერაღებული ძალები მზად არიან და საჭიროების შემთხვევაში იმოქმედებენ. მისივე თქმით, ოპერაცია წარმატებული იყო. ირანის არმიის შტაბის უფროსის სადარ ბაგერის განცხადებით, ირანმა შვეიცარიის საელჩოს მეშვეობით ამერიკის შეერთებულ შტატებს გზავნილი გაუგზავნა და ვაშინგტონი გააფრთხილა, რომ თუ ის ითანამშრომლებს ისრაელთან, მათ შესაძლო შემდგომ ქმედებებში ამერიკულ ბაზებს არანაირი უსაფრთხოება და ეს გარანტიები არ ექნებათ. ამასობაში ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც გაკეთდა განცხადებები, რომ ამერიკას არ სურს სამხედრო კონფლიქტი და ომი ირანთან. შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა აღნიშნა, რომ ისრაელმა თავი გამარჯვებულად უნდა მიიჩნიოს, რადგან ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი შეფასება არის ის, რომ ირანის თავდასხმები დიდწილად წარუმატებელი იყო და აჩვენა ისრაელის უმაღლესი სამხედრო შესაძლებლობები. ისრაელზე თავდასხმას გმობს ასევე გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი რიში სუნაკი და ადასტურებს, რომ გაერთიანებული სამეფოს
საბრძოლო თვითმფრინავებმა ირანული თავდასხმის დრონები ჩამოაგდეს ინფორმაციის. ინფორმაციას BBC ავრცელებს, სამეფო საჰაერო ძალებმა რეგიონში დამატებითი თვითმფრინავები გაგზავნეს. შემძლია დავადასტურო, რომ ჩვენმა თვითმფრინავებმა ჩამოაგდეს რამდენიმე ირანული დრონი, აღნიშნა სუნაკმა. მისი თქმით, ირანის თავდასხმა იყო საშიში და არასაჭირო ესკალაცია, რომელიც მან უმკაცრესად დაგმო. რაც ახლა გვჭირდება არის ის, რომ შვიდმა თავებმა გაიმარჯვონ, განაცხადა სუნაკმა და დასწინა, რომ გაერთიანებული სამეფო მოკავშირეებთან ერთად იმუშავებს სიტუაციის დეესკალაციისათვის. თავდასხმა დაგმო უკრაინამაც. ჩვენ უკრაინაში კარგად ვიცით მსგავს თავდასხმების საშინელება რუსეთის მხრიდან, რომელიც იგივე შაჰიდის დრონებს და რუსულ რაკეტებს მასობრივი საჰაერო დარტყმების იგივე ტაქტიკას იყენებს. ასე ეხმაურება უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმერ ზელენსკი ირანის მიერ ისრაელის წინააღმდეგ განხორციელებულ თავდასხმას. მისი თქმით, ახლო აღმოსავლეთში შემდგომი ესკალაციის თავიდან ასაცილებლად ყველა ძალისხმევა უნდა იქნას გამოყენებული. მისივე თქმით, მსოფლიო დისკუსიების დაწყებას ვერ დაელოდება. სიტყვები არ აჩერებს დრონებს და არ იგერიებს რაკეტებს, ამის მიღწევა მხოლოდ ხელშესახები დახმარებითაა შესაძლებელი, რომელსაც ჩვენ ველოდებით. მნიშვნელოვანია, რომ შეერთებული შტატების კონგრესმა მიიღოს აუცილებელი გადაწყვეტილებები ამერიკის მოკავშირეების გასაძლიერებლად. ამ კრიტიკულ დროს აცხადებს ზელენსკი. უსაფრთხოების ბიზნით ისრაელის ხელისუფლების ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებისკენ მოუწოდებს საქართველოს ელჩი ისრაელში ზაზა კანდელაკი ქვეყანაში მცხოვრებს საქართველოს მოქალაქეებს. მისი თქმით, ამოქმედებული არის ცხელი ხაზი და ნებისმიერ დროს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია მიიღოს საელჩოდან. საქართველოს ჭრილში სავაჭრო ეკონომიკური კუთხით შევხედოთ მოვლენებს. მით უმეტეს, რომ საქართველოსა და ისრაელს შორის ვაჭრობა 15 წლიან მაქსიმუმზეა. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით, ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური პარტნიორობა წლებთან ერთად უფრო ღრმავდება. ისრაელში მიმდინარე საომარი მოქმედებების მიუხედავად, ვაჭრობა ზრდის ტენდენციით ხასიათდება. მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში საქართველო-ისრაელს შორის სავაჭრო ბრუნვა 2009 წლის შემდეგ მაქსიმალურ მაჩვენებელზეა. 2024 წელს ტოპ 5 იმპორტირებული პროდუქტი სარეცხი და მენი საშუალებებია: ტელერადიო აპარატურის ნაწილები, საფრენი აპარატების ნაწილები, კოსმეტიკურთან კანის მული საშუალებები და სამაგრი არმატურა, ფურნიტურა და ანალოგიური ნაწარმი არაჯერ ფასილიტონებისგან. 2024 წელს კი ტოპ 5 საექსპორტო პროდუქტი ჩვენი ქვეყნიდან ისრაელში: ხილისა და ბოსტნეულის წვენები 1.3 მილიონი დოლარით, აპარატურა, გადამცემი რადიო, სატელეფონო, რადიო მაუწყებლობისა და ტელევიზორებისთვის 280.000 დოლარით, ყავის ჩაის ან მატეს ექსტრაქტები, ესენციები და კონტრაცენტები 17.800 დოლარით და ფეროშენადნობები 427.600 დოლარით. ასევე ექსპორტის ხუთეულშია საფრენი აპარატების ნაწილები 409.800 დოლარით. აჭი ეხება წლიურ სავაჭრო ბრუნვას. გასულ 2023 წელს ჯამურად 36.800.000 დოლარი იყო ბრუნვა, რაც 2022 წლის მაჩვენებელს 4.3%-ით ჩამორჩებოდა. ისრაელს ერთ-ერთი წამყვანი როლი ჰქონდა საქართველოს ტურიზმის სექტორისთვისაც. სტატისტიკის მიხედვით, ისრაელებისთვის საქართველო ტურისტულად ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება არის. ტურიზმის ადმინისტრაციის მონაცემებით, 2023 წელს 2022 წელთან შედარებით 3.3%-ით მეტი 207.065 ტურისტი შემოვიდა ქვეყნიდან. ზრდა პანდემიამდელ 2019 წელთან შედარებით 5.9%-იანი არის. გასულ წელს ისრაელი ტურიზმის სტატისტიკაში ვიზიტორთა სიმრავლით მეოთხე ადგილზე იმყოფება და გასული წლების დეტალური მონაცემები აჩვენებს, რომ 2019 წელს 205.051 ვიზიტორი შემოვიდა, 2020 წელს 25.731 ვიზიტორი, 2021 წელს 100.000-ზე მეტი, 2022 წელს 210.178, გასულ წელს 217.065 ვიზიტორი მივიღეთ და 2024 წლის თებერვალში საქართველოში ისრაელიდან 20.400.000 ამერიკული დოლარი ჩაირიცხა, რაც მთლიანი გზავნილების 7.5%-ი არის. გასული წლის ანალოგიურ თვესთან შედარებით კი ზრდა 24.5%-იანია. ისრაელი ამ სტატისტიკაშიც მეოთხე ადგილზეა. 2023 წელს ისრაელის გზავნილებმა ჯამურად 215.100.000 ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 2022 წელზე 7.4%-ით მეტია. 2022 წელს გზავნილებმა 199 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა და 2021 წელს 187 მილიონი ამერიკული დოლარი.
Ako statistika iranuli kompanijების რეგისტრაციასთან დაკავშირებით 2024 წლის იანვარსა და თებერვალს საქართველოში 68 ირანული ბიზნეს სუბიექტი დარეგისტრირდა, რაც გასული წლის ანალოგიურ მონაცემზე თითქმის 27%-ით ნაკლებია. ამის შესახებ ინფორმაცია BMD საქსტატიდან გამოითხოვა. მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, მიმდინარე წლის პირველ ორ თვეში 68 სუბიექტიდან 30 შეპესე და 38 ინდივიდუალური მეწარმეა. აქ შეეხება 2023 წლის სრულ მონაცემებს. გასულ წელს საქართველოში ირანული მხარის მონაწილეობის 465 კომპანია დარეგისტრირდა. ახლა კი გადავიდეთ სხვა თემებზე. ევროპას ხშირად დასაქმებისთვის ერთ-ერთ საუკეთესო კონტინენტად მოიაზრებენ. არგუმენტად კი სამშაო პირობები, შრომით უფლებები და ასევე ანაზღაურებაც მოხავთ. ჩამოთვლილი მიზეზები განაპირობებს იმას, რომ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები დასაქმებისთვის ხშირად ევროპას ირჩევს. ვიზუალ კაპიტალისტი ევროსტატის მონაცემებზე დაყრდნობით ევროპის ქვეყნების ჩამონათვალს აქვეყნებს, სადაც საშუალო საათობრივი ანაზღაურება ყველაზე მაღალია. მონაცემები 2023 წლის მაჩვენებელს ეყრდნობა. ლუქსემბურგი, ეგრეთ წოდებული ევროპის ფინანსური მომსახურების დედაქალაქი გახლავთ, ევროპის იმ ქვეყნებს შორის პირველ ადგილს იკავებს, სადაც საათში ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასი არის. ლუქსემბურგში საათში 47 ევროს იხდიან. აღსანიშნავია ის აქვე ისიც, რომ ქვეყანას ასევე აქვს მსოფლიოში ყველაზე მაღალი მთლიანი შიდა პროდუქტი. ერთ სულ მოსახლეზე საუბარი არის $122,370. ლუქსემბურგი ათეულში ხვდება ყველაზე ბედნიერ ქვეყნებს შორისაც. 2024 წლის მონაცემებით ის მერვე ყველაზე ბედნიერი ქვეყანა არის 7.1 ქულით. საათში საშუალო ანაზღაურებით ის მეორე ადგილოსანი დანია გახლავთ. დანიაში საშუალო საათობრივი ანაზღაურება 42 ევროს შეადგენს და ლუქსემბურგის მსგავსად დანიაც ყველაზე ბედნიერი ქვეყნების სიის წევრი არის, ის ათეულში მეორე ადგილს იკავებს. ქვეყნის ბედნიერება კი 7.6 ქულით არის შეფასებული. დანიას უკვე რეიტინგში მოსდევს ნორვეგია. ევროპის ამ ქვეყანაში საათობრივი ანაზღაურება დაახლოებით 42 ევროს შეადგენს. ხუთეულს ავსებენ ასევე ისლანდია და ბელგია, შესაბამისად 39.5 ევროთი და 36.3 ევროთი საათობრივი ანაზღაურებით. ევროსტატის მონაცემთა ბაზაში ევროპის ქვეყნებს შორის ყველაზე დაბალი საათობრივი ანაზღაურება ბულგარეთში გვხვდება. ქვეყანაში შრომა საათში 8 ევროთ აფასებენ. ანაზღაურებას არ უჩევიან, თუმცა ბიზნესებისთვის ევროპაში მნიშვნელოვან პრობლემას და გამოწვევს კადრების დეფიციტი და კვალიფიკაცია წარმოადგენს. ევროპის 21 ქვეყანაში დამსაქმებლების 75% კვალიფიციური კადრების დეფიციტს განიცდის. ამაზე ევრონიუსის ცნობით 2023 წლის კვლევები მეტყველებს. ცნობისთვის აღნიშნული მაჩვენებელი 2018 წელს 42% შეადგენდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ მხრივ ვითარება მკვეთრად გაუარესებულია. კვალიფიციური კადრების პრობლემა ყველაზე მწვავე გერმანიასა და საბერძნეთში, სადაც დამსაქმებელთა 82% უჭირს კვალიფიციური კადრების შოვნა. მას მოჰყვება ირლანდია და პორტუგალია 81%, შემდეგ დიდი ბრიტანეთი და საფრანგეთი 80%, სლოვაკეთი და რუმინეთი 79%. ათეულში ასევე შედიან ესპანეთი და ავსტრია 78%. ამ მხრივ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია ფინეთში 59%, ასევე პოლონეთსა და ჩეხეთში 76%. ამასთან აღსანიშნავია, რომ კვალიფიციური კადრების პოვნის პრობლემა 2018 წლის შემდეგ ყველაზე მკვეთრად ირლანდიაში, დიდ ბრიტანეთსა და ესპანეთში გაიზარდა. მაგალითად, ირლანდიაში 18-დან 81%-ამდე, დიდ ბრიტანეთში 19-დან 80%-ამდე, ხოლო ესპანეთში 24-დან 78%-ამდე გაიზარდა იმ დამსაქმებელთა რაოდენობა, ვინც კვალიფიციური კადრების დეფიციტს უჩივის. გარდა ამისა, გასულ წელს ევრობარომეტრის მიერ ჩატარებული კვლევა აჩვენებს, რომ ევროკავშირში მცირე და საშუალო საწარმოების 54% კომპანიებისთვის ტოპ 3 გამოწვევას შორის ერთ-ერთს სწორედ კვალიფიციური კადრების დეფიციტს ასახელებს. აქ შეეხება პროფესიებს: მცირე და საშუალო საწარმოების მესამედს ტექნიკოსების, მათ შორის ლაბორატორიის თანამშრომლების, მექანიკოსების ნაკლებობა აქვს. ასევე მომხმარებელთან ურთიერთობის სპეციალისტების 23%, IT ექსპერტების 18% და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ ევროკომისიის განცხადებით, შრომით ბაზარზე არსებული პრობლემები და კვალიფიციური კადრების დეფიციტი ევროკავშირის ყველა ქვეყანაში ბოლო 10 წლის განმავლობაში მზარდია. ამას კი სამი ძირითადი მიზეზი აქვს: დემოგრაფიული პრობლემები, ტექნოლოგიური პროგრესით გამოწვეული მოთხოვნა შესაბამისი უნარებით აღჭურვილ კადრებზე და სამუშაო პირობებთან დაკავშირებული გამოწვევები. ცნობისთვის, ევროკავშირში შრომის უნარიანი მოსახლეობის რაოდენობა 2012 წელს 269 მილიონი იყო, 2021 წელს კი 264 მილიონამდე შემცირდა. ანალიტიკოსების მიხედვით, ამ კუთხით 2050 წლისთვის კიდევ 35 მილიონიანი კლება მოსალოდნელია.